ასო თანამემამულენი, მოგესალმებით ქალბატონოქეთი და უღრმესი მადლობა პირადად თქვენ იმისათვის, რომ საშუალება მომეცით კიდევ ერთხელ ლეილა აბაშიძე გამეხსენებინა. ლეილა აბაშიძეზე ჩემი გადაცემა ტელეკომპანია დიში ძალიან ძვირად დაიწყო. Unda მოგახსენოთ სიმართლე. Imis mere, rac me e gadacema interviu chavtsera Kalbaton Leilasdan, me sainformatsio gaqopilebis uprosi Georgi Akhalkatsi salams agar meugneoda. Rato chavtsere interviu Leila Bashidze, ra goreliao, vin aris mogaxseneba dia Goris telekompaniya Goris mauchqeblobisa gakhlav tu ragatsa egeti. Და გორელი თუ არ იყო ლეილა ბაშიძე, ის გახდავდა ატენიდან, მისი მაიაწყნეტელი ატენში 1958 წელს გადაღებული და მე ხალთ მაქვს ის უზომო რაოდენობა სურათები, რომელიც ლეილა ბაშიძის მოღვაწეობას ეხება, აი მაიაწყნეტელის გადაღების დროს, იმ ორი კვირის მანძილზე. აი ეს არის მთელი და მისი ავტორიაც განსვენებული ქალბატონი ნინელი მიხანაშვილი გახლავთ, რომელსაც ძალიან დიდი მეგობრობა აკავშირებდა ლეილა ბაშიძესთან. მე მართალია ტელეკომპანია დიასგან ხო გეუბნებით, შეურაცხყოფის მეტი არაფერი არ მიმიღია. აი თუნდაც ის რა დღეს რომ ის საინფორმაციო გაყოფილების უფროსი გიორგი ახალკაცი, რომელიც დღეს მთავარ არხზე წამყვანი ჟურნალისტი გახლავდა, ჩვენ ერთკა სპექტაკლებს გავს რაღაცა ისეთ, მე არ უყურებ მაგ მთავარ არხს, მაგრამ მეუბნებია რომ ასია 9 კლასი აქ დამთავრებული ბატონებო და იმისგან მეტი რას უნდა ველოდეთ და რა შეიძლება იმ ტელეკომპანია დიას გენერალურ დირექტორს, რომელსაც მე მიუტანე ლეილა აბაშიძისგან სურათი ავტოგრაფით 16 წლისა იმ სურათზე ლეილა აბაშიძე გალაქტიონ ტაბიძესთან ერთად გადაღებული და მიცხრა რაში მჭირდება ეს მე 100 წელი არ დამავიწყდება. აი ტელეკომპანია დიას გენერალურმა დირექტორმა არც ლეილა აბაშიძე იცოდა ბატონო და არც გალაქტიონ ტაბიძე რაში მჭირდება. აი ეს მე არასოდეს არ დამავიწყდება და თქვენ ქალბატონო ქეთი უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ დღეს 8 აპრილს საშუალება მომეცით იმისა, რომ მე ეს დისკი ჩემი გადაცემისა კიდევ ერთხელ გამოვამძვეურო, კიდევ ერთხელ მაყურებელს ვაჩვენო და კიდევ ერთხელ გავახსენო ის ძვირფასი ადამიანი ლეილა აბაშიძე, რომლისთვისაც სიყვარული ყველაფერი იყო. ის განამარტო შესახედავადი იყო ლამაზი, ის იყო სულიერ ხორცელად ლამაზი ადამიანი, ის რომელიც უკიდურეს გაჭირვებაში გარდაიცვალა. ერთი სახელგანთქმული მსახიობი წერდა, რომ ლეილა აბაშიძე გვარსა და ოჯახს კი არა საშუალება რომ ეცათ მთელ საქართველოს შეინახავდაო, არა და მისი ოჯახი უკიდურეს გაჭირვებაში იყო. ეს ხო მე თვითონაც ვნახე და მე თვითონაც ვარ მაგისი მომსწრე. მე ამ სურათებიდან აი ლეილა უგზავნის 1958 წლის 22 ივლისს ნინელი მიხანაშვილს სახსოვრად ძვირფას ნინელის ღრმა პატივისცემით ლეილა აბაშიძისაგან და რაც შეეხება მე მისგან ბევრი სურათები მქონდა, მაგრამ ბოლოს იმ ინტერვიუზე მაჩუკა თავისი არაჩვეულებრივი ღიმილის მქონე სურათი, რომელზეც დააწერა ჩემს უძველეს მეგობარ ატენელ ნატო ხუციშვილს იმისათვის, რომ მან გამახსენა ატენში ყოფნის უძვირფასესი წუთები ღრმა პატივისცემით ლეილა აბაშიძე. აი ეს ჩემთვის ნამდვილად ღირდა იმ ტელეკომპანია დიას უსიამოვნებად, იმ რაღაცა ვიღაცას ვის აღარ ავთხოვე, რომელ ტელეკომპანიას აღარ ავთხოვე, რომ ეს გადაცემა კიდევ ერთხელ ეჩვენებინათ სუყალა უარი თქვა ტელეკომპანია იმედის ერთი კეთილშობილი გვარის ხერხემალი ჟურნალისტი, რომელიც ძალიან ახლობელი გახლავთ შეგნებულად არ ვასახელებ მე იმისგან, ძალიან ახლობელი გახლავთ ის ლეილა აბაშიძისა და ლეილა აბაშიძის ოჯახთან საერთოდ პასუხი არ გაქვთა აქ ჩათვალა საჭიროდ რომ ეთქვა შარშა ზუსტად 8 აპრილს ერთი წლის თავზე სურდა რომ გაკეთებულიყო გადაცემა. ამისი ტელეკომპანია იმედმა იმ ჟურნალისტით უარი თქვა. შემდეგ მთხოვე ტელეკომპანია თრიალეს რა შეეხება, რა თქმა უნდა უარი მითხრა, იმიტომ რომ გორელი არ ახობდა თურმე ლეილა აბაშიძე და რა შეეხება ტელეკომპანია დიას, იმასაც საერთოდ ლაპარაკი არ შეიძლება. ეხენი არიან ხალხი, რომელიც ხო გამბელს არ გალაქტიოს ისმობს იმათი გენერალური დირექტორის და არც ლეილა აბაშიძეს. მე როცა მიუტანე ავტოგრაფით
telekompania DS, generalny dyrektor Maja, zaczyna tu. Leila Stubaki, domyśli tekst ta, Leila Wasik, Galaktyka, Lekar, Kadagatuli, autografy, Krasin, Cidewa, razem oddane eksturacje, no mi uchyło, i kiedy u twoich, Leila Wasik, Demisik, no chod Galaktyka, nie chodzko, a telekompania DS, generalny dyrektor Maja, mi kwestia, da raci echera, nie ta informacja o Dufros, Georgia Haka, Dominik Dres, Kalari Alchy, ჟურნალისტია და სპექტაკლებს გავს ფურმე. ის საერთო ქალამ აღარ მოუკნეოდა, როგორ გავწეთ და ჩუმად დავიყვანე ოპერატორს და ლეილა აბაშიძესთან ინტერვიუ ჩარჯერე. თქვენ სოსამთე ნახევარ მიმუშავე ტელეკომპანია დროს და აი ამ ლეილა აბაში გადაცემის გამო მე მქონდა განსხარებული ეს სამისე ნახევარ და თქვენ კალბათო მოკეთეთ. კიდევ აქ ორმესი მაწობა, ღმერთმა შეგიწიროს და გაგახაროს. Kiedy przyjdziemy, byśmy harowa kilo tam drzko, kilistawia Leila, Joris, kilistawia Rwa, Aprilia, da gmersma, czeki kilo tam zidipati wicema, gmersma adkonosa, gana plus Leila, Slama, Zizuli, da czuem ditcha, zidokus, imi si uci, imi agrania nobita, imi suli eritu, korseli si Slama, Zizia, zapakusa, uchrome si marno batkoe, tele kompanie pekati. Let me see.